მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან კარგი ამბავია ჩვენთან სტუდიაში, იმიტომ რომ მაყურებლების უმრავლესობას ალბათ მოუნდება ამ ადამიანების ადგილას ყოფნა, იმიტომ რომ ყოველას გვინდა რომ მივიღოთ განათლება იქ სადაც გვინდა და ხშირ შემთხვევაში საქართველოს საზღვრებს ეს სასურველი ლოკაციები ცდება ხოლმე. ამ ადამიანებმა უკვე ისწავლეს ის ისწავლაც უნდა და თუმცა გააგრძელებენ ამას რა თქმა უნდა სავარაუდოდ მომავალშიც და მოახერხეს რომ წარმატებულად დასაქმდნენ საქართველოში. ეს არის მეგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროექტის. ჩვენ უკეთ გავიცნობთ განათლების საერთაშორისო ცენტრს, იმიტომ რომ სწორედ ამ ცენტრის დახმარებით 2014-15 წლებში გრანტი 192 ახალგაზრდას დაუმტკიცეს საერთაშორისო ცენტრს. და კი უფრო დეტალურად ალბათ ბევრს გაუჩნდება სურვილი რომ მომავალში გამოიყენოს ეს შესაძლებლობები, ამიტომ უფრო კარგად ამ ინფორმაციას ჩვენი სტუმრებისგან გაიგებთ, რა თქმა უნდა. ნინო ჭედიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და განათლების საერთაშორისო ცენტრის კურსდამთავრებულები ლევან ლომჯარია, ნინო რუხაძე და რუსულთან ქარტავა შუადღე მშვიდობის. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. ცენტრით დავიწყოთ მაშინ, ალბათ მაყურებლებმა იციან, თუმცა ზოგადად ცენტრის საქმიანობა მიმოვიხილოთ და შემდეგ კონკრეტულად ის პროექტი რომელმაც აი ჩვენ სტუმრებს მისცა შესაძლებლობა რომ წასულიყვნენ საზღვარგარეთ და შემდეგ დასაქმებულ. თუმცა შედეგების შეფასების საშუალება უკვე გვაქვს, იმიტომ რომ სამი ადამიანი ნათელი მაგალითია იმისა რომ პროექტმა გაამართლა და ისინი ახლა საჯარო სამსახურში დასაქმებულები არიან. და ამიტომ მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და განსაკუთრებით დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენს კურსდამთავრებულებთან ერთად მოგვიწვიეთ, იმიტომ რომ როგორც ვთქვით ეს არის შედეგი და ასეთი შედეგობრივი მაჩვენებელი საკმაოდ დიდი გვაქვს, იმიტომ რომ ამ ეტაპზე 14 დაბრუნებულიდან 14-ვე დასაქმებულია, ახალი ჯგუფი რომელიც ჩამოდის, ეს არის 11 ადამიანი, ასევე დასაქმების პროცესში არის როგორც ცენტრი, ასევე თვითონ სტუდენტები. რა შეიძლება თვითონ განათლების საერთაშორისო ცენტრს ჩვენ 2014 წელში დავიწყეთ მუშაობა, პრემიერის ბრძანებით დაარსდა ეს საგანმანათლებლო აქტივობა და გამომდინარე იქიდან თუ რა პროფილი გქონდა, ეს პროფილი ძირითადად იყო უცხოეთში საქართველოს მოქალაქეების გაგზავნა და თანხის გაცემა იმაზე რომ მოეპოვებინათ იქ სამაგისტრო და ასევე სადოქტორო ხარისხი, ასევე გვაქვს სხვადასხვა უფრო პატარა პროგრამები, რომელიც არის თქვა საჯარო სამსახურში დასაქმებულ პირთათვის ტრენინგის საშუალება, გვაქვს ლოკაციური პროგრამები, როგორიც არის მაგალითად პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა ეს რომ საფრანგეთმა და საქართველომ ხელი მოაწერეს აი ამ სასტიპენდიო პროგრამაზე, სადაც სამაგისტრო ასე ვთქვათ პროგრამებზე შეუძლიათ სტუდენტებს სწავლა. გვაქვს დიდი პროექტი ასევე საჯარო მოხელეთა სკოლა, თუმცა მოდით ამჯერზე ვილაპარაკოთ, ამ პროგრამაზე. პროგრამა მიზნად ისახავს როგორც მოგახსენეთ სამაგისტრო და სადოქტორო სტიპენდიების გაცემას და შემდგომში აუცილებლად ამ საგრანტო ხელშეკრულებაზე დაფუძნებით ამ სტუდენტების დაბრუნებას და მათ დასაქმებას ქვეყანაში. ნათელი მაგალითი ლევან ლომჯარია, რომელიც სარაევოს კინოაკადემიაში, რომელმაც სარაევოს კინოაკადემიაში კინორეჟისურის სამაგისტრო პროგრამა დაამთავრა და ახლა დასაქმებულია უკვე კულტურის სამინისტროში. ჩვენ შეგვიძლია პატარა პროფაილი ვნახოთ, უფრო მეტ ინფორმაციას გავიგებთ ლევანის შესახებ, შემდეგ დაბრუნდებით და ბუნებრივია შთაბეჭდილებებს უკვე ლევანს ვკითხავთ. პირველად როცა გამოცხადდა განათლების საერთაშორისო ცენტრის კონკურსი, მაშინ მე უკვე პირველი კურსის სტუდენტი ვიყავი სარაევოში, ბელატარის კინოსკოლაში, ჩაულებრივად ონლაინ ავტირთე ჩემი საბუთები და გასაუბრების შემდეგ უკვე გადაწყდა განათლების საერთაშორისო ცენტრი დააფინანსებდა ჩემს სწავლის გადასახადს და ცხოვრებას საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნულ ცენტრში მოვაწეო. ეხლა ვარ სუბსიდირების დეპარტამენტში სპეციალისტად და პლუს ვარ პროექტების მენეჯერი, რომელიც უკვე მეხება ვორკშოპები, სემინარები, უცხოეთიდან მოწვეული ადამიანების, ასე ვთქვათ, კოორდინირება და ქართველი კინემატოგრაფისტების, ვინცაც აქვს პროექტების სცენარები და ასე შემდეგ, ასავითარებელია. მე შესაძლებლობა და საშუალება მომეცა, რომ დამთავრებინა სოფლიოს უკვე ერთ-ერთი წამყვანი კინოსკოლა და ამ გამოცდილებით, ამ განათლებით დაუბრუნებულიყავი ჩემს ქვეყანაში და ეს ყველაფერი ჩემი გამოცდილება სიამოვნებით ასე ვთქვათ გამომეყენებინა იმისთვის რომ მოახმარო მომავალში და უკვე სიამოვნებით ვახმარ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ნუ ამ შემთხვევაში კინოსექტორის განვითარებისთვის.
რამდენად შეცვალა ყველაფერი ამ შანსმა და მე ყველაზე მეტად მაინტერესებს როცა მიდიოდით ალბათ უკვე წარმოდგენილი ჰქონდათ შემდგომში სად იმუშავებდით ხო დღეს რასაც აკეთებთ გარკვეული წარმოდგენა შეექმნა ჩვენ მაყურებელს და ჩვენს მაგრამ რამდენად შეესაბამება იმ წარმოდგენილს და ეს საქმიანობა ყოველდღიური რამდენად საინტერესო ანუ გაამართლა თუ არა მოლოდინი რა თქმა უნდა რაც შეეხება რამდენად შეცვალა მე ვფიქრობდა თვლი რომ შეცვალა სრულად აბსოლუტურად იმიტომ რომ სულ სხვა კუთხით ასე ვთქვათ მოღვაწეობდი და შემდეგ უკვე როცა შანსი მომეცა რომ განათლება მიიღო რომელიც ყოველთვის ასე ვთქვათ ყოველას გსურს და მეც ასე მომსურდა ამის შემდეგ უკვე შანსი მომეცა რომ კონკრეტულად რაც ყოველთვის მინდა და ცხოვრებაში საქმე მეკეთებინა და იმ კუთხით განვითარებულიყავ ან მანამდე ბაკალავრის ხარისხი მიმართულებით კი ბაკალავრის ხარისხი მქონდა მე სარეჟისორო კინოსარეჟისორო საქართველოს თეატრალურში დამთავრებული ჩვეულებრივად მოღვაწეობდი ტელევიზიაში ну параллельно разглядывал дис моглеметражиан фильмებს, ასე ვთქვა და ჩემ საქმესაც არ ვაჩერებდი, მაგრამ ყოველთვის მქონდა უკმარისობა და შეგრძნება იმის, რომ ეს ევროპული განათლება ის რაღაც მთავარი გამოცდილება, რომელიც ყოველთვის საჭიროა ნებისმიერი საქმისთვის. ეს მაკლდა და ვიბრძოდი, რომ ეს განათლება რაღაცნაირად მომეპოვებინა. დიდი ხანი გაგრძელდა ეს ბრძოლა და საბოლოო ჯამში დაგვირგვინდა განათლების საერთაშორისო ცენტრის წყალობით. რაც შეეხება რას წარმოვიდგენდი თქვა ამ ყველა ეს განვითარების შემდეგ. იყო მართლა რთული წარმოსადგენი ის, რომ ესე რაღაცნაირად იდეალურად განვითარდებოდა მოვლენები, იმიტომ რომ პირდაპირ სამსახური, რომელიც გაინტერესებდა, რომელიც აბსოლუტურად პირდაპირ კავშირშია, პირდაპირ კავშირშია თან კინოს ირგვლივ არის აბსოლუტურად ყველაფერს რაღაც ამბობდა. მე რა, ესეც ისეთი სამსახური გაკეთდა იმ საქმეს აკეთებ, რაც ქსიამონებს და მართლაც დავამატეთ თუ შეიძლება, არ გვინდა რომ შეიქმნას ისე ეს შეტაბეჭილება რომ სტუდენტები ჩამოდიან, მათ აქვს ეგრეთ წოდებული სასურველი, ვთქვათ, სურვილები ჩამოწერილი და ამ სურვილებს ჩვენ რაღაც გარკვეული საოცარი კონტაქტების გამოყენებით ვცდილობთ რომ გავიფრთხილოთ და გავითვალისწინოთ. სინამდვილეში და ძალიან მომეწონა რომ ლევანმა თქვა, ნახსენები იყო რომ ჩვენ გასაუბრების შედეგად შეგვარჩია სკრიპტი. კარგია ჩვენთვის ძალიან ლევან, ნამდვილად, იმიტომ რომ ამის უკან დგას უზარმაზარი შრომა და კარგია თუ აპლიკანტი თვლის რომ მხოლოდ და მხოლოდ გასაუბრების საფუძვლად შეიძლება. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ რომ თქვენი საბუთები იყო იმდენ ეტაპზე გატარებული, როგორც კარგი აპლიკანტი. თქვენ მოხდით შემდგომში გასაუბრები. 3-4 ეტაპიანი არის ხოლმე, როგორც წესი შეჩევა და საუკეთესო აპლიკანტები გადიან ხოლმე ფინალში. და კარგი იყო ძალიან ეს რეფლექსია მომეწონა. მეორე რაც შეეხება დასაქმებას, აპლიკანტებს თვითონ ხელს გვაძლევენ იმაში, რომ მათი დასაქმება ასეთი ადვილი არის. დასაქმება ხდება არა ვთქვათ მუდმივ სამსახურთა ვთქვათ შტატში აყვანით, კანონის დარღვევას აქ ადგილი არ აქვს, ესენი საქმნებიან ხელშეკრულებით. და შესაბამისად მინდა გითხრათ, რომ ამათი დასაქმება არც განათლების ცენტრისთვის არ ყოფილა ვთქვათ იმპერატივის თემა, ჩვენ ვერავის ვერ ვეტყოდით უნდა დაასაქმოთ. გამოცდილებისა და მათი ცოდნიდან გამომდინარე სიამოვნებით ასაქმებენ ნებისმიერი უწყება, რომელსაც ჩვენ მიმართავთ. კარგი კადრის საჭიროება, ანუ ყოველთვის არის და განათლება და ეს ცოდნა ფასდება. Ну, მინდა ვთქვა, რომ აქ არის ორმხრივი ძალისხმევა, როგორც ჩვენგან, ასევე აპლიკანტის მხრიდანაც და პრინციპში სამხრივი, იმიტომ რომ ვთქვათ სამსაქმეფელიც დაინტერესებულია მაქსიმალურად. ცდილობს რომ გაითვალისწინოს მონაცემები და მაქსიმალურად პრაგმატულად გამოიყენოს შემდგომში მათი ცოდნა და გამოცდილება. რუსუდან ქარდავა, რომელიც სწავლობდა ანტვერპენის უნივერსიტეტში, უფრო დეტალურად მის შესახებ ინფორმაციას მცირე ვიდეო რგოლიდან შევიტყობ და შემდეგ ბუნებრივია დავწუნდებით კოპეტა პეტრში. განათლების საერთაშორისო ცენტრის პროექტში მონაწილეობა მივიღე, რადგან გაწყვეტილი მქონდა მაგისტრატურის გავლა ბელგიის ანტვერპენის უნივერსიტეტში. ამისათვის დაფინანსების მოპოვებისთვის მივმართე განათლების საერთაშორისო ცენტრს და რამოდენიმე ეტაპის გავლის შემდეგ საბედნიეროდ მივიღე დადებითი პასუხი. ამის შემდეგ გავაგრძელე 1 წლით სწავლა ანტვერპენის უნივერსიტეტში და ჩამოვედი სექტემბრის თვეში 2015-ში და ამის შემდეგ დაიწყო დასაქმების მიმართულებით მუშაობა და ხელშეწყობა დაიწყო მუშაობა გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში მონიტორინგის და შეფასების მიმართულებით კონსულტანტად ძალიან მომწონს ეს სფერო თვითონ და ძალიან მიხარია რომ სწორედ აქ დაიწყო ჩემი მაგისტრატურის შემდგომი კარიერა
განმარტოთ ჩვენი მოყურებლისთვის პირველ რიგში ეს მიმართულება და ფაკულტეტი, რომელიც არჩიეთ. ხო, თითქოს ზოგადი სახელწოდება აქვს ცოტა და კონკრეტულად რა სწავლობთ, ეს ეს რო გვითხრათ. Yeah, ანუ ესე განვითარების შეფასება და მენეჯმენტი გულისხმობს ანუ განვითარების პროექტების, პროგრამების, სხვადასხვა რეფორმების ეფექტურობის, ეფექტიანობის მონიტორინგ შეფასებას რამდენად აღწევს ესა თუ ის პროგრამა თუ პროექტი მიზანს და ეს საჭირო არის აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში იმისთვის რომ დაგეგმვა მოხდეს იმის მიხედვით თუ წინა პროექტების იგივე სექტორში ვთქვათ რა მიზანს მივაღ როგორ მივაღწიეთ რა იყო შეცდომები ამის ანალიზის საფუძველზე მოხდეს შემდგომი ასე ვთქვათ ინტერვენციების დაგეგმვა და ეს სფერო ასე ვთქვათ ახალი არის აკადემიური განათლება მიმართულებით ზოგადად არაც თითზე ჩამოსათვლელი არის უნივერსიტეტები სადაც შეიძლება რომ მიიღო ბელგიაში ანტვერპენის უნივერსიტეტის სილაბუსი ნახეთ ახლობით 3 წლის წინ და ამის მერე გეგმავდი რომ მიმემართა მაგრამ რადგან ვმუშაობდი რამოდენიმე წელი ახლობით 10 წლის მანძილზე ფიქრობდი რომ კარგი იქნებოდა რომ გამოცდილება დამეგროვებინა იმისთვის რომ მე დაფინანსება მიმეღო მაგრამ ჩემ შემთხვევაში მოხდა ფირიქით იმიტომ რომ როდესაც ეს გამოცდილება დავაგროვე და იქ ითხოვენ რა თქმა უნდა ანუ შემოსავლების შესახებ უნივერსიტეტი არ ითხოვს აი ერასმუს მიმართე და იქ ანუ ხელფასი თუ გაგდას შემდეგ პირიქით ეს მინუსია შეიძლება ამის გამო უარი და თქვა ტიახ და ამის გამო ფაქტიურად უნივერსიტეტის განქონდა მოწვა მაგრამ ვერ ხებულობდი დაფინანსებას ამის შემდეგ გავიგე განათლების საერთაშორისო ცენტრის პროგრამის შესახებ და სიმართლე გითხრათ თავიდან ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი მაინც მეთქი ხოც როგორც ხდება ხო სადღაც ვფიქრობდი რომ შეიძლება იქ ნაცნობობი ხდებოდეს მაგრამ შევიტანე აპლიკაცია გავიარე პირველი ეტაპი მეორე ეტაპი გასაუბრებაზე მოუხდი აი ეს ეტაპები რამდენად რთული იყო იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ახლა ძალიან ბევრი ახალგაზრდა გვეყურებს და მათთვის მათ რომ გაუზიაროთ უფრო სწორად შეიძლება იგივე ფიქრები აქვს რა თქმა უნდა მეტეს დავამატებთ რამდენიმე კვირაში გამშვენდება ვინ არის ფრანგული მიმდინარე ფრანგული კონკურსის გამარჯვებული, ასე რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ეს ეტაპები პრინციპში არ ყოფილა რთული, იქიდან გამომდინარე რომ ჩემთვის იყო ორი ეტაპი. ანუ აპლიკანტისთვის ერთი იყო აპლიკაციის შევსება, უბრალოდ როგორც ვიცი, განათლების საერთაშორისო ცენტრში ეს იყო ორად შერჩევა ორ ეტაპად და შემდეგი ეტაპი იყო გასაუბრება. და გასაუბრებაზე ხდებოდა როგორც ვიცი ან ქულების დაწერა და ანუ იყო აბსოლუტურად ისეთი გამჭვირვალე იყო ეს პროცესი, იყო დროში ძალიან კარგად დაგეგმილი, რაც ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის იყო საკმაოდ ესეთი გასაკვირი, იმიტომ რომ ამდენი აპლიკანტის ეს ორგანიზება რომ ყველაფერი თავის დროზე იყოს, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია უნივერსიტეტში ვადებთან, უნდა გააგზავნო ყველაფერი არ უნდა იყოს გათვალისწინებული. ანუ გაცილებით რთულია თქვენთვის არჩევნის გაკეთება, მე მგონი და ანუ რა პრიორიტეტები არსებობს თქვენ აი ამ ზოგიერთ სფეროს ენიჭება? ცი რისი თქმა მინდა რომ ჩვენი სისტემა იმდენად ეჩვენებათ ახლა ადვილად ან რთულად რამდენადაც ჩვენი სისტემა არის პრინციპში ემბარკის სისტემაზე ანუ უცხოეთში უნივერსიტეტების მიერ სააპლიკაციო პროცესის ჩატარების პრინციპით აწყობილი. შეფასებაც ქულობრივი არის გამომდინარე იქიდან რომ ადამიანს ბუნებრივია სურს გაიგოს რატომ ვერ მიიღო ან რომელ ასპექტში დააკლდა ქულა. თუ თქვა ჩვენ სამოტივაციო წერილში დაბალი ქულა მივიღე და ვთქვათ კარგი რეკომენდაცია მქონდა, ამას ქულები გვიჩვენებენ, თითოეული კომისიის წევრი ცალ-ცალკე მუშაობს, ანუ ერთმანეთზე გავლენას ვერ ახდენენ, თუ მოახდინეს გავლენა როგორც წესი სისტემაში ჩანს ხოლმე, იმიტომ რომ დევიაცია არის სტანდარტიდან გადახდა ხოლმე, ერთმა ადამიანმა ძალიან მაღალი ქულა დაუწეროს და ვთქვათ მეორემ ძალიან დაბალი, ამაზე რეაგირებას ახდენს შემდგომში ადმინისტრაცია, მაგრამ რისი თქმა მინდა რომ სააპლიკაციო სისტემა იმათთვის, ვისაც უკვე ჩაბარებული აქვს უცხოეთის რომელიმე უნივერსიტეტში, არ არის
არის უცნაური და უცხო, ძალიან გავს იმ სააპლიკაციო სისტემას, რომელსაც გადაწიქდება მე. რაც შეეხება ნაცნობობა გამორიცხული. ნაცნობობა გამორიცხული. საშუალოს მინდა გითხრათ, რომ კომისიის წევრებიც ძალიან კვაყოფილები არიან, იმიტომ რომ ყოველთვის შეუძლიათ უფრო ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ სისტემაზე გავლენას ვერ ვახდენთ. და რაც შეეხება თვითონ პრიორიტეტებს, ამ შემთხვევაში პრიორიტეტები ყველა არის უკვე განსაზღვრული და გამოტანილი გამჭვირვალეობის პრინციპით სააპლიკაციო ინსტრუქციაში. Yeah. და რამდენად შეესაბამება ხოლმე ერთი ჩარჩო, ანუ ჩვენი საგანმანათლებლო ჩარჩო, ვთქვათ, უცხოურ ამ შემთხვევაში ვთქვათ ბელგიის საკვალიფიკაციო ჩარჩოს, ეს სხვა საკითხია და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ერთმანეთს მიუსადაგოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პრიორიტეტები ყოველთვის გაწერილია. ნინა რუხაძე, რომელმაც განათლება მიჩიგანის უნივერსიტეტში მიიღო, სამშობლოში დაბრუნდა და დასაქმებულია საქართველოში. ნახოთ ვიდეო დაბრუნდებით რამდენიმე წელიწადში. ამერიკიდან დაბრუნების შემდეგ მუშაობა დაიწყე საქართველოს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში, საერთაშორისო აკრედიტაციის და ავტორიზაციის სამართველოს უფროსის მოვალეობის შემსრულებლად. შემოვალეობებში შედის საერთაშორისო ექსპერტების მოწიება, რომლებიც ჩართული იქნებიან საქართველოში აკრედიტაციის და ავტორიზაციის პროცესებში, ძირითადად უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების, და საერთაშორისო ურთიერთობების კოორდინირება. Это ეს არის ჩვენთვის ძალიან ფასეული გამოცდილება. Мадлес საჯარო სექტორში მუშაობის გამოცდილება, განხირებულ გამოცდილებას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ მე მომავალში ვაპირებ და საჯარო სექტორში ვიმუშაო და რამდენად საჭირო არის, რომ ესეთი პროექტები არსებობდეს, ვფიქრობ, რომ ეს არის აუცილებელი, ვინაიდან პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ ყველა სწავლობთ ისეთ ქვეყნებში, რომლებიც ადამიანზე ორიენტირებული ქვეყნები არის. მთელი მასი სისტემა, მათ შორის საგანმანათლებლო სისტემა არის დამყარებული და ორიენტირებული იმაზე, რომ როგორ მაქსიმალურად უზრუნველყოს სტუდენტების ინტერესის დაცვა და ზოგადად ადამიანების დაცვა. აი ამ გამოცდილებით და ამ ბექგრაუნდით საჯარო სექტორში მე ვფიქრობ, სწორედ აი ესეთი ადამიანების დასაქმება არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწავლის პერიოდზეც უნდა გკითხოთ ხო, იმიტომ რომ ბუნებრივია, როცა ერთი რეალობიდან მიდიხარ სხვაში, ძალიან განსხვავდება სისტემაც, სწავლების მეთოდებიც, შესაბამისად რამდენად მომზადებული იყავით და ხო არ იყო სირთულეების საწყის ეტაპზე. ნუ დღეს ნახეთ, რომ უკვე დასაქმებული ხართ წარმატებით და ესე იგი ამ სასწავლო პროცესმა კარგად ჩაიარა, მაგრამ თავიდან ხო არ იყო რაღაც? თავიდანაც და ბოლოშიც იყო ძალიან ძიმე. ძალიან ძიმე. სწორად დავსვი ესე იგი ეს შეკითხვა ზუსტად თქვენთან. ეს პრაქტიკულად ნიშნავს, ხა ჩემ შემთხვევაში ეს ნიშნავდა ერთი წლის ამუშლას შენი ცხოვრებიდან. ეს არის 24 საათიანი მუშაობა. თან მუშაობა ისეთი, რომ არასდროს არავინ კმაყოფილი არ არის. ლექტორები სულ გაკრიტიკებენ, სულ რაღაც შენიშნავს. რა შეიძლება იგი გუგული აგიცრუნდეს, ხო, რომ ხედავ ბევრს. არა, არა, იმიტომ რომ ნუ პირიქით იქ ძალიან მობილიზებული ხდები, იმიტომ რომ იცი რა უმთკეცე, რომ შეგიძლია ალბათ ეს რაღაც მოქმედებს. კი, რა საკურველია, კი, ეგ არის ეგ მომენტი. და პლუს ის მომენტი, რომ იცი რომ თუ ერთი საგანი ჩააგდე, მორჩა, ეს ნიშნავს, რომ აგდებ მთელ პროგრამას. აჰა. ამიტომ ნუ რა საკურველი ბოლო ძალები უნდა მოიკრიბო. ხანდახან იყო ხოლმე ხვაზე არაფერზე არ უნდა ისე ხვაზე არაფერზე არ უნდა იფიქრო, იყო მომენტები, როდესაც ფიქრობ, ნუ რომ არც უკვე არც ფიზიკური ძალა აღარ გაქვს და არც უკვე მორალური ძალა რო გააგრძელო, მაგრამ ნუ სხვა გზა არ არის. ხო, ალბათ გეხმარება ამ ყველაფერში გაგრძელებაში ისიც, რომ აცნობიერებ როგორ მაგარ ადგილას სწავლობ, როგორი მნიშვნელობა აქვს შენთვის და შენი მომავლისთვის იმას, რომ წარმატებულად დაასრულო ეს ერთწლიანი კურსი, ხო? რა საკურველია და რამხელა შანსი მოგეცა? და რამხელა შანსი, უნიკალური შანსი პირდაპირ შეგვიძლია. ნუ როგორი ინვესტიცია და შენმა ქვეყანამ შენში ეს არ არის პატარა ფული. და რამდენს უნდა და ყოფილიყო შენ ადგილას? საკურველია. ხო, პრინციპში ეს ის მიზეზებია, რომელიც მართლაც გაძლევს ალბათ ძალას, რომ ესე შეუპოვრად გააგრძელო სწავლა. პლუს რა საკურველია, ხა იქ მე ვიყავი პირველი ქართველი, ვინც იმ უნივერსიტეტში სწავლობს. გულისხმობ სამართლის სკოლაში. აქედან გამომდინარე რაღაც ესე იგი შთაბეჭდილებასაც შენითი ქმნიან ამ ქვეყანაზე, ხო? აჰა. ეს მომენტებიც რა საკურველი იყო. რთული იყო, კი, ძალიან რთული იყო. მაგრამ ნამდვილად ღირდა. მიუხედავად იმისა, რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ის წელი პრაქტიკულად ეს იყო, ნუ ცხოვრებიდან ამოსული, მაგრამ მაინც ძალიან ღირებული. ის წელი, რასაც მე ვმუშაობდი ამ ხარისხზე, მაგრამ მივიღე ხარისხი, რომელიც მე მთელი ცხოვრება იმუშავებს ჩემზე, ასე რომ ნამდვილად ღირს.
წარაბედნერება, როდესაც ეს ადამიანები უკვე საქართველოში არიან დასაქმებულები. პრინციპში პროექტის ერთ-ერთი მთავარი, ერთადერთი მოთხოვნა შეიძლება ასე ვთქვათ, კონკურსის მონაწილეების მიმართ არის ის, რომ სწავლის დასრულების შემდეგ ისინი ჩამოვიდნენ და საქართველოში დასაქმდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის 3 წლიანი საქართველოში დაბრუნების პერიოდი, 3 წლით ბრუნდებიან საქართველოში მინიმუმ და ამ 3 წლის მანძილზე უნდა იყვნენ დასაქმებულები საქართველოში. ჩვენ როგორც მივხვდი უკვე ველოდებით შეგნათაც ასე ვთქვათ, შემიძლია წყალი მოგიტანოთ? შემდეგ ნაკაც ველოდებით, როდის გამოცხადდება კონკურსი? კონკურსი გამოცხადდება მარტის ბოლოს აპრილის დასაწყისში. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის ნაჯერზეც მე მგონი ჩვენი შეცდომა რეკლამის დროს უნდა გვეზრუნა და წყალი უნდა დაგვეხვედრებინა თქვენ. დიდი მადლობა, ეს არის გრიპის ნარჩენების შედეგი. რთულად მინდა ნაცნობის სიტუაცია ყველაზე. კი ბატონო. რაც შეეხება ახალ კონკურს, ახალი კონკურსი ჩვენთან გამოცხადდება ამ კონკრეტულ პროგრამაში აპრილის დასაწყისში მარტის ბოლოს და მიუხედავად იმისა, რომ ამ პროგრამში ყველამ უნდა გააცნობიეროს და რაც მე თქვა, სწავლა ძალიან რთულია უცხოეთში, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი მიზანი, ზოგადად ქვეყნის განათლების ინტერნაციონალიზაციისთვისაც, იმისთვის, რომ ეს იყოს უცხოეთში ნასწავლი, გამოცდილება გამოიყენონ, თავიანთი კონტაქტები ჩამოიტანონ, ნეტვორკები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. კიდევ უფრო დიდ წარმატებას გისურვებ და წარმატებას ვუსურვებ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ახლა იღებენ კონკურსში მონაწილეობას. ჩვენი გადაცემის ამ ნაწილისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურავს, სულ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და რეკლამის შემდეგ არ დაგვაწყდა ჩვენი ტრადიციული რუბრიკა ეკრანიზაციები, ასე რომ დაგვაოდეთ სტუმართან ერთად დაგვუნდებით.